Cartul Iosne Bistribulis, majoritar deputat obis candidat Iseliso Čapici, scandalul interviu, gazet Huela Siahleși, coaliții Cevri, Mismi Martagek, mili fizicuri liquidații, Gegmaze Saubrups. Čapici Atshadeps, Romax Masala, Sadat, Spaisam Sahure Bismir, Misi liquidații, Gegmaze Labarake. Chuensașul Libagog, Spirda Prieterși, Dausva Čekit, Hobi, Cartul Iosne Bist, majoritar obis candidat, Smogesal Bit, Kalbator, Norisov, Madubas Mogasanit, Gadat Semașmana Zileobistus. Salmebit, პირველ რიგში მინდა ყველა ჩვენ მომხრედან გულშემატკივარი ავამშვიდო იმიტომ რომ ამჟამად ჩემს სიცოცხლეს არანაირი საფრთხე არ ემუქრება ვიამბობ რა მოხდა სინამდვილეში და როგორი სიტუაცია იყო რამდენიმე დღეა უკვე სიმართლე რომ გითხრა დავიღალე ხელისუფლებასთან ჯეიმს ბონდობანას თამაშით იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ხელისუფლება რომელსაც ძალიან იტაცებს მოსმენები დასმენები რაღაც ადამიანებისათვის მარშრუტების დადგენა, ფოტოების გადაღება, მისი ავტომანქანის თვალთვალი და ასე შემდეგ, რაღაც ჯეიმს ბონდობანას თამაშობენ, ომობანას მსგავსად. Საქმე გახლავთ შემდეგში, რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა სისტემატიური ზეწოლა ჩემსა და ჩემი შტაბის წევრებზე. Მაქვს ინფორმაცია და მაქვს ამის შესაბამისი დამადასტურებული დოკუმენტური მასალები, რომ რაღაც ტიპის პროვოკაციის მოწყობას გეგმავდნენ ორი მიმართულებით, რომ ჩამომაშორონ არჩევნებს. Პირველი ეს გახლავთ ის, რომ მათ სურთ გადამიღონ მე ვინმესთან ისეთ ურთიერთობას შესვიან მომიწყონ რაღაც ისეთი ტიპის პროვოკაცია. თითქოს ქართული ოცების წარმომადგენლები არიგებენ ფულს მაშინ, როდესაც ხელისუფლება მართლაც პირდაპირი მნიშვნელობით გამოყოფს დახმარებს და რის გამოც ადამიანებს უჭირთ ხოლმე შემდეგ აფრთხილებენ, რომ ამ დახმარებას დაკავენ თუ კი ისინი ქართული ოცნების ლიდერებს შეხვდებიან და ყოველდღიურად კითხავენ სახლებში იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენთან შეხვედრებზე მოდიან, აშინებენ, ემუქრებიან. უფრო დაწვრილებით, რა მასალაზეა საუბარი, კონკრეტულად მასალაზე რომ გვიამბობთ. ჩაწერა მსგავს ფაქტთან დაკავშირებით. Diach da meori არის ის რომ უკაცრავად თქვენი ხმა ძალიან ცუდად მესმის. Მეორე მიმართულება გახდათ ის რომ არსებობს კონკრეტული დავალება რომ გადაიღონ ჩემი ავტომანქანა და ადგინონ მისი მარშრუტები რომელიც არჩდები მანქანაში. Და ამ ინფორმაცია მომცა იმის ფიქრის საშუალება ბუნებრივია რომ შესაძლოა მოხდეს რაღაც გარკვეული საბურავის გადაშვება ავარიის მოწყობა და ასე შემდეგ და მხოლოდ პრევენციის მიზნით განვაცხადე ამის შესახებ. Იმიტომ რომ ამის განეშე მე ვფიქრობ რომ საფრთხე არის საკმაოდ სერიოზული. Ალბათ ისო კონკრეტულად რა მასალაზეა საუბარი და შეგიძლია თუ არა კონკრეტული სახელების დასახელება. Diach მასალები მე გამაჩნია, მაგრამ ვერ დავასახელებ ვერც იმას თუ როგორი სახით მაქვს ეს მასალა და ვერც იმას ერთადერთ მხოლოდ გეტყვით რომ რამდენიმე დღის წინ გატანილია ეს მასალები ქალაქ ტყიბულიდან იმისათვის რომ არ მოხდეს ამოღება და ვამშვიდებ ამ ადამიანებს ვინც დაინტერესდება რომ მასალები არის სხვადასხვა ადგილას თავმოყრილი უბრალოდ მე უფრთხილდები გარკვეული ადამიანების სიცოცხლესა და ჯანმრთელობას ვინ ჩვენ ამ ინფორმაციას გვაწოდებს ამიტომ მასალების სახეობას ვაკონკრეტებ და არც იმას თუ სადინახება ისინი და რაზეა საუბარი. ალბათონ ელისო, მიაწოდეთ თუ არა ინფორმაცია საელჩოების წარმომადგენლებს, დიპლომატებს და აპირებთ თუ არა რომ მიმართოთ უწყებათა შორის კომისიას? ვიცით რა, სამართალდამცავ ორგანოებს რაც შეეხება ალბათ თავდროზე მათ ეს მასალები გადაეცემათ, მაგრამ შეგახსენებთ ერთ ფაქტს 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებზე მე მცემე ქალაქ სიღნაღში საარჩევნო უბანზე და მიუხედავად ამისა რომ ეს ფაქტი თვით რუსთავიორმა და იმედმაც კი გააშუქა რომ აღარაფ თუ ფერი თქვათ საერთაშორისო ორგანიზაციებზე და სისხლის სამართლის საქმე იყო აღძრული 154 მუხლით ჯერჯერობით ეს საქმე გამოძიებული არ არის და აქედან გამომდინარე მე ეჭვი მეპარება რომ ხელისუფლება რომელიც მსგავსი ტიპის პროვოკაციებს გეგმავს თავად ის გამოიძიებს ამ საქმეს მაგრამ ბუნებრივია რაღაც ეტაპზე თუ საჭიროდ ჩავთვალებ გადავცემთ მასალებს როგორც სამართალდამცავ ორგანოებს ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებს თუმცა დღეს შეკითხვა მდგომარეობს შემდეგში ვისგან უნდა დავიცვათ თავი ეგრეთ წოდებული სამართალდამცავი ორგანოებისგან თქვენ მითხარით ვის უნდა მივცე მე ჩანაწერები იმ ადამიანებს რომლებიც მსგავსი ტიპის პროვოკაციებს გეგმავენ ჩემს მიმართ იმ ადამიანებს რომლებიც დაყვებიან ჩემს მოწინააღმდეგე კანდიდატს სხვადასხვა შეხვედრებზე. როგორ შეიძლება მე ამ ადამიანებს გადავცე ეს მასალები? დიდი მადლობა კალბატონო ელისო, მაყურებელს კი შევახსენებ ჩვენს შეკითხვებს. Პირდაპირ ეთერში კოალიცია ქართული ოცნების წევრი ელისო ჩაფიძე პასუხობდა.